19 და მე-20 საუკუნეების საქართველოსში არსებული სახელოსნოების ამსახველი უნიკალური ფოტომასალა და ექსპონატები ერთ სივრცეში გამოიფინა ექსპოზიცია სახელწოდებით თბილისური სახელოსნოები ხალხური რეწვისა და საარქივო მასალებს მოიცავს, რომლებიც ხალხური და გამოყენებითი ხელოვნების მუზეუმშია დაცული. გამოფენა განახლებულ აღმასშენებლის გამზირზე გუშინ გაიხსნა და 4 დღის მანძილზე გაგრძელდება. გარდა საგამოფენო ექსპოზიციისა, 13 ოქტომბერს 7 საათზე ლექცია გამართება თემაზე ძველი და ახალი თბილისური სახელოსნოები, რომელსაც ხელოვნებად ცოდნე ანა შანშიაშვილი და მკვლევარი ლუარსაბ ტოგონიძე ჩაატარებენ. ეს დოკუმენტური მასალა, რომელიც ასახავს ჩვენი მუზეუმის ისტორიას, წინა ისტორიას, როდესაც ისინი, ვთქვათ, აი ამ სახელოსნოებს თეორიულად, პრაქტიკულად სწავლობდნენ და ხელს უწყობდნენ კავკასიის მასშტაბით, არა მხოლოდ საქართველოში, კავკასიის მასშტაბით, აი ხელოსნობის განვითარებას. ხელოსნობაც სწორედ მე-19-მე-20 საუკუნეებში ძალიან იყო განვითარებული თბილისში და სახე იყო, ერთ-ერთი ერთ სახე იყო თბილისის. ამიტომ ერთის ხო ჩვენ შესაძლებლობა გვაქვს, რომ გავიხსენოთ რა ტრადიციები გვაქვს, ტრადიციული რეწვის მიმართულებით.